თუ გამოვიცნობ რამდენ პროცენტზეა შენი ტელეფონი, წააგე. პირველი რაუნდი. 19%, 8%, 40%, 67%, 38%. ვინც პირველი რაუნდი გაიარეთ, სანამ მეორეზე გადავალთ, ერთი ბონუს რაუნდი. დააჭირე აი პლუსის знაკს, რომელიც დაახლოებით აქ არის ჩემს პროფილის ფოტოსთან. დააჭირე თუ ეგრეთ წოდებული ბწიჩკა ამოვარდა ყვითელ წრეში, როგორც აი ეს, ესე, სამწუხაროდ წააგე და ვეღარ აგრძელებ. ეხლა კი მეორე რაუნდი. 56%, 79%, 78%, გეგონა რომ გადარჩეს ეხლა, მაგრამ ვერა სამწუხაროდ. 22% და 83%. თუ დარჩით ვინმე რაღაც არ მგონია, მესამე რაუნდი დარჩა და სანამ მესამე რაუნდზე გადავალთ, ბონუს რაუნდი. დააჭირე კომენტარების ღილაკს დიდხანს, რომელიც დაახლოებით აი ამ ადგილას არის. დააჭირე და ამოვარდება ოთხი ემოჯი. დააჭირე ერთ-ერთს ამ ოთხი ემოჯიდან, თუ დააჭირე აი ამ ემოჯის, სამწუხაროდ ვეღარ აგრძელებ და გავარდი. და ცოცხლები ვაგრძელებთ ბოლო მესამე რაუნდი. 35%, 97%, ამ საღამოს რატო გაქვს დატანილი ესე ბოლომდე, არავინ არ იცის. 24%, 70%, 7%. თუ მოიგე დაწერე რომ მოიგე და თუ წააგე დაწერე რამდენ პროცენტზე ქონდა ტელეფონი.